გაგრძელებს უთრა იმისათვის, რომ მათ გამოიჩინეს მაღალი აქტივობა, ერთ-ერთი მაღალი აქტივობა გამოიჩინა ეს არჩევნების სხვა არჩევნებთან შედარებით და ჩვენ დავდეთ ის შედეგი, რა შედეგითაც, რა შედეგსაც ველოდით. დარღვევებზე საუბრობს ოპოზიცია, ისინი არ აღიარებენ არჩევნების შედეგებს. როგორ შეიძლება, შეაფასოთ ეს პროცესები, რომელიც გუშინა განვითარდა? არასამთავრობოებიც საუბრობენ გარკვეულ დარღვევებზე. იყო თუ არა თქვენი მოსაზრებით ისეთი დარღვევა, რომ შეიძლება გავლენა მოახდინოს შედეგებს? როგორც საარჩევნო პროცესმა, ისე საარჩევნო დღემ არსებითი დარღვევების გარეშე ჩაიარა. იყო რამდენიმე ექსესი, რომელიც ჩვენთვის მიუღებელი იყო და ჩვენ გავამიძიეთ ამ ექსესს და ძალიან კარგია, რომ თითოეულ ასეთ ფაქტთან მიმართებაში შინაგან საქმეთა სამინისტროს და სამართალდამცავებმა მიიღეს შესაბამისი რეაგირება, ხოლო საარჩევნო დღესთან მიმართებაში იყო რაღაცა პროცედურული სახის დარღვევები, რომელთან დაკავშირებითაც შეუძლიათ მიმართებოდეთ საუკეთ საკომისიას, ისეთ წესებს საარჩევნო კომისიას და ამ პროცედურების დასრულების შემდეგ ამას არსებითი შეგავლენა. ყოფილიყო არეულობა და დაძაბულობა და შესაბამისად ეს დაძაბულობა და ეგრეთ წოდებული ტურილი გადაეტანა თელ საქართველოს. ეს პროექტი არ განხორციელდა, ვერ განხორციელდება და შესაბამისად ისინი რა თქმა უნდა მოგვიგებენ. უცხო პროცესო ოპოზიცია დაიწყებს პროტესტის გამოქვეყნებას, როგორი იქნება ხელშეკრულება? კიდევ პროტესტის ნებისმიერი ფორმა, რომელიც არის დამკვიდრებული პრაქტიკა დემოკრატიულ სახელმწიფოში, ამასთან მიმართებაში არანაირი პრობლემა არ გვაჩნია. თუმცა მე მგონია, რომ პროტესტი როგორც რელევანტური, ამას უნდა ყოფილიყო ადეკვატური საფუძველი და საზოგადოების მხარდაჭერა. დღეს ყველამ კარგად ხედა, რომ ზუგდიდში ჩატარდა არჩევნები შვიდ გარემოში, დაძაბულობის ფონზე, რა თქმა უნდა, მაგრამ არსებითი დარღვევები არ ყოფილა. მადლობა.